27 აპრილს შუალედური არჩევნები გაიმართება. მაჟორიტარების არჩევა ხელმეორედ ნაწალადევის, ბაღდათის და სანდრედის რაიონების მოსახლეობას მოუწევს. სამივე რაიონში ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა, თუმცა წულუკიანმა, კბილაშვილმა და კალაძემ მთავრობის კაბინეტში გადაინაცვლეს. Ჯერუცნობია, ვინ იქნებიან კოალიციის ახალი კანდიდატები და მათი მთავარი კონკურენტის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. ასევე რა გეგმები აქვს სხვა პოლიტიკურ სუბიექტებს, ნათია ორველაშვილი არკვევდა. Парламенти შუალედური არჩევნები 27 აპრილს ჩატარდება. Ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გადაწყვეტილება დღეს მიიღო. Мажоритарებს ორი თვის შემდეგ ნაწალადების ბაღდათისა და სამტრედიის ოლქებში აირჩევენ. Მართველ პარტიაში აცხადებენ, რომ წარსადგენ კანდიდატურებს კოალიცია ქართული ოცნება კონსულტაციების შედეგად შეარჩევს. Როგორც მუშაობდით კოალიციურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, კოალიცია არის ერთიანი და მუშაობა გრძელდება ისევ კოალიციურ რეჟიმში, კანდიდატები შეთანხმდება და შემდგომ გახდება საჯარო ცნობილი. ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა კანდიდატ შევათანხმებთ კოალიციაში შემავალ პარტიებთან. Консультации конкретных кандидатов там დაკავშირებით ჯერჯერობით არ გამართულა კოალიციის შიგნით. Ფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში დაიწყება ამ საკითხებზე მსჯელობა, არა მარტო კანდიდატებზე, არამედ იგივე საორგანიზაციო შტაბისთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს კანდიდატები სამივე რაიონში იქნებიან კოალიციის ერთობლივი კანდიდატები. Арჩევნებში მონაწილეობას გეგმავს საპარლამენტო ოპოზიცია, თუმცა დავით დარჩიაშვილი ამბობს, რომ ყოფილ მმართველ გუნდს წინ მძიმე ბრძოლა ელის. დაიმარჯვა ცოტა ხნის წინ სხვა ჯგუფმა, სხვა კოალიციამ, მას აქვს სერიოზული გავლენა შექმნილი მოლოდინებისაგან, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ზეწოლისაგან, სხვა პარტიის წარმომადგენლებზე. Ამ პირობებში არ იქნება ადვილი, მაგრამ ჩვენი ვალია, რომ გამოვიდეთ და ამ არჩევნებს აზრი მივცეთ. Арჩევნებში მონაწილეობის საკითხს განიხილავს არა საპარლამენტო ოპოზიციაც. Ახალი მემარჯვენეები არჩევნებამდე კანონმდებლობის დახვეწის აუცილებლობაზე საუბრობენ. Ძალიან მნიშვნელოვანია, თუ საზოგადოება დაინახავს, რომ არჩევნების ჩატარების თვალსაზრისით, არჩევნების ჩატარების კუთხით შეიქმნა სხვა რეალობა. Მოვიდა სხვა ხელისუფლება, რომელიც აკრიტიკებდა წინა ხელისუფლებას და იყო სამართლიანი ეს კრიტიკა ბევრი მიმართულებით და რომ ამ კუთხით რაღაც სტრატეგიულად და სტაბილურად შეიცვალა ქვეყანაში. ქვეყანაში არის განუზომლად სხვა ვითარება შექმნილი, ვიდრე იყო 1 ოქტომბრამდე და მე იმედი მაქვს, რომ რეალურად კიდევ უფრო გაუმჯობესდება საარჩევნო გარემო ქვეყანაში და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ჩვენი პარტიის, ისევე როგორც ნებისმიერი ნორმალური პარტიის ამოცანა იქნება ყველა არჩევნებში ჩაბმა და ყველა არჩევნებში სერიოზული შედეგის დადება. პარტია თავისუფალ საქართველოს მიიღებს ამარჩევნებში მონაწილეობას და ჩვენ ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი არის პარლამენტში წარმოდგენილი იყოს მართლაც რეალური ოპოზიციური ძალა და არა მხოლოდ დაუშვათ ის სპექტრი, რომელიც დღესაა წარმოდგენილი. Სამოლქში მაჟორიტარის პოსტი ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც თია წულუკიანმა, არჩილ კბილაშვილმა და კახი კალაძემ